ლევანის ზორიან პატრულირებაში მყოფი სამხედროებისგან ადგილზე არსებული ვითარების შესახებ ინფორმაცია მოისმინა და მათ მარიამ ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაული მიულოცა. თავდაცვის მინისტრი გენშტაბის უფროსთან ერთად სხვადასხვა სექტორზე გადანაწილებულ სამხედროებს პირადად ეწვია და ხილი და ტკბილეული მიართვა. ბორჯომის ხეობაში ხანძრის ლიკვიდაციის შემდეგ თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილებით 1200 სამხედრო მოსამსახურის ნაცვლად ერთი ასეული რჩება, რომლებიც დამუშავებული ტერიტორიის პატრულირებას და მონიტორინგს ახდენენ. ჩვენ ღვთისმშობლის წელხვედრი ქვეყანა ვართ და გვაქვს განსაკუთრებული ვალდებულება, რომ დავიცვათ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი წინაპრების დანატოვარი ბუნება, კულტურა და თქვენ მართლაც აჩვენეთ მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა ემსახურო საკუთარ ქვეყანას და მუწყებათა შორისმა თანამშრომლობამ, კოორდინებულმა მოქმედებებმა უმოკლეს დროში გახადა შესაძლებელი ის, რასაც მივახციეთ.